მსოფლიოს ერთ-ერთ წამყვან სასწავლებელში გადამზადების კურსს გაივლიან საქართველოში დასაქმებული მზარეულები. ეს უკვე მეორე შემთხვევაა. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის პროექტის ფარგლებში ქართველი მზარეულები ესპანეთში, სან-სებასტიანში საერთაშორისო კულინარიულ გამოცდილებას მიიღებენ. ყველას აქვს შესაძლებლობა გააკეთოს განაცხადი 10 განსაკუთრებულ გამორჩეულ გამარჯვებულ ადამიანს კი ექნება შესაძლებლობა ბასკეთის კულინარიის აკადემიაში გადამზადდეს და უკვე გამოცდილება ევროპული საქართველოში ჩამოიტანოს. ჩვენ შარშან მსგავსი პროექტი უკვე განვახორციელეთ, გამარჯვებულებმა 10 მზარეულმა მიიღო გამოცდილება და გადამზადდა საფრანგეთის კულინარიის მექაში, დიჟონში და უკვე შემდეგი გამოცდილება, რა თქმა უნდა, საქართველოს მოახმარა. ჩვენ ვსწავლობდით ფრანგული კულინარიის ხელოვნებას, თანამედროვე კულინარიულ ტექნიკებს, მიდგომებს. ეს პერიოდი ჩვენთვის იყო ძალიან ისეთი შემეცნებითი და პროდუქტიული. დაბრუნდით საქართველოში უფრო განვითარებულები და პროფესიულად წინ წასულები.